Arăt, tăuza ne colă pară că te poți sămi atât cât se xeba, și unde cu ce am avut de ore este sau ora este să pot daru, și am de înzei găcire de bani pentru acest proiect, iar și el bă de a avut smoc la vida, ore este sau ora, și care găcire de metia de menit, gătau și puteți sunta. Ai muhlem marom la vita care este am avut lili, iar te eu rada mea este cauți nekit, fa da mă ciur, te este un jurnalist, ma dar de pare șumă, să ani se muhteni la tva. Era o cauză se xeba, patim pe biscuit arde, muhlebi da. Asta e muhlebi, am zis dar am tot doar ei, asta e muhlebi, am zis san, dar am tot am zis mi-a rămas nar este sasios. Asta nu știu să muhlebi să arunca și eu cu spune drăguia, sunt ca fazi job de amnistie gasile vid parto hokilico. Echipa zogazat ra sistem arsebos. Iar de mi-a rămas amnistie are eti de amnistie arsebos. Ișuieta camundista, ișuieta dar sunt negamundiodes. Arișet parle barom, mi-a zis că nu e rău. Upro seriozului da, ucetul n-am ușa obdes, dar are spiri obitiv adam de liga ca vizită, dar romanii s-a sevă, are zalen seriozul. Dar romanii s-a sevă, zalen ciudat mușa obdes. Dar a gans hoiba, am ați șorit, dar asta o am bubmeru, amnistia, vidat, am și bubat hoiba. Și el va i-o să adam ianit, măgar că zic o zaia, care este o oras mesamă ce muhle, este eu un atu feheba. Oras mesamă ce muhle, gana hevrebe heba. Oras mesamă ce muhle, aris narcoticis, și în acolo și el băie cos, ca să găbă și el băie cos, țile rau din obază. Ana rumele mea scoam muhli și gulia. O să și el băie cos, adă mea, ne rumele s-am muhli tisasios. Ich tisasios mărcuțe, te te dai gul muhli. Am zis, ce să adă mea, ne-am sac mesec ceva. Dar e articuris, articuris din mirus acis. Să, mă sac tele cu cuțitele, anafitele. Ima adă mea, se eheba, dar e să adă mea, ne gamă, deși care. Mai și eu să, iu muhli, eheba, adă mea, rumele, პირველად მოხდა შეცდომით გააკეთა მოინანია რაღაცა და მოიხადა ხუთი წელი და დარჩა ერთი გრამოსახლელი და ერთ იმასაც ეხება ანუ რაღაცა პრინციპი არ არის დაცული ამ შემთხვევაში პრინციპი რომ ადამიანები იყვნენ თანაბარ მდგომარეობაში და თანაბარ მდგომარეობაში და არ არის გათვალისწინებული ინდივიდუალური მიდგომა ამნისტიის დროს მაშინ როცა თქვა შეწყალების დროს არის გათვალისწინებული სწორედ ესეთი ინდივიდუალური მიდგომა რომ ადამიანს უნდა კონდეს მოხდილი რაღაც გარკვეული რაოდენობა ადამიანს ნი უნდა იმსახურებდეს, რომ ის შეიწყალონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იგივე არის პირობით ადამიანურ გათავისუფლებასთან დაკავშირებით. მიუხედავად ამისა, მე მივესალმები ამნისტიის შესახებ კანონის გამოსვლას და რატომ ვიტყვი ჩემს თავს. იმიტომ რომ როდესაც ქვეყანაში 4 წლის განმავლობაში 400%-ით იზრდება პატიმრების რაოდენობა, უპრეცედენტო შემთხვევაა. გასაგებია მსოფლიოში ისტორიას ალბათ არ ახსოვს, ან შეიძლება თუ ახსოვს რაღაცა ესეთი სისხლიანი რევოლუციების შემდეგ შეიძლება გაიზარდა პატიმრების რაოდენობა ესეთ თორე თქვა საფრანგეთის რევოლუციის შემდეგ დაშილების რაოდენობა გაიზარდა მკვეთრად ისიქო თორე სხვა მხრივ ესეთი რამე 400%-ით გაიზარდა პატიმრების რაოდენობა არ ხდება მითუმეტეს დღევანდელ პირობებში როდესაც გამოიყენება მხოლოდ სასიალთა შეკრება ანუ ადამიანმა რომელმაც შეიძლება რამდენიმე მუხლი აქვს მიყენებული ეს შეიძლება იყოს ძალიან პატარ-პატარა დანაშაულები, მაგრამ რამდენიმე განმეორები შეიძლება რამდენიმე დანაშაული შეიძლება ამადამეს 30 წელი მიუსაჯოს სასამართლო. მაგალითად, მართლა ძალიან სერიოზული დანაშაულის ჩამდენს შეიძლება მიესაჯოს გაცილებით ნაკლები ამის ნახევარიან მეოთხედი. ეს არასწორი მიდგომაა, როდესაც მხოლოდ შეკრება გამოიყენება მოსამართლე, იმიტომ მოსამართლე რომ მას უნდა კონდეს გარკვეული უფლებამოსილება, გარკვეული დისკრეცია თვითონ გადაწყვეტოს, როდის გამოიყენოს შეკრება, როდის გამოიყენოს გადაფარვა თქო, თუმცა დიდი დანაშაული, დიდი სასჯელი ფარავს ნაკლებს. და არსებობს რა თქმა უნდა ამ დროს საფრთხე ერთგვარი კორუფციის, მაგრამ ამ საფრთხეს არ უნდა გადავა ყოველთვის ის, რომ ადამიანებში მთელი ცხოვრება იჯდნენ ციხეში. როცა ციხეში შეხვიდეთ, შეგიძლიათ ნახოთ ესეთი ვითარება, რომ ეკითხები ადამიანს, რამდენი გაქვს 12, 15, 20, 22, 30, ვერ ნახავ ადამიანს, რომელსაც აი მცირე სასჯელი აქვს მისჯილი, თუ ლაპარაკია ბოლო 2 წლის განმავლობაში გამოტანილ განაჩენებზე და ეს რა თქმა უნდა არის ძალიან შემაშფოთებელი და არ არის გადადებითი შედეგის მომტანი
აქ კრიმინალური მდგომარეობის გამოსწორების თვალსაზრისით არც ქვეყნისთვის და არც მომავალი თაობისთვის არ არის ეს. ერთ შეკითხვას ბატონო სულხან, მე კიდევ ერთხელ ვიფიქსირებ ჩემს პატივისცემას, სრულწინებობას და პრინციპულობას. აი, თეთრი ზაფით ნაკერია მთელი ეს საამნისტიო შხურტული სახელმწიფო ტელევიზიებში. Așcară, este mai politicul, este la fie, era bine, da, fita, așcară, ai am și din noi, din cam o zahiri, iar ce? Așa, da, în parlament, stai, ce-o da, ironii mă toi, sau mi-o ori, am nesame, am nesame, e canoni, mie, oamenii stii și să așezam canoni, e ca lipsi, rom, arabul, cred că am și pe greșe, o fi oamenii stii astea. Să asta, este mie, mă, da, tu mai zi, mai zi, să mi nu e greșe. Ese zraz, ai nas zraz politikul, ai nas emokmedebas da tukil civilizebuli kveqnis pretenzia gavachnia, iseve rogoc shetsqavlebas, amasa zraz tsesi da sabami daudot. Rato mai zamais aya 23 novembers natsmozraobis dnevomosil shevarnas davamtsveda. Saeto migvego tsesi, migvego tsesi dagotkhvea religiuri tsesastavulobis isat sakhantsipo damoukdeblobis tsesis da აი, სწორედ იქ გაგვეწერა ეს უცნაური მუხლება. მე არც ვიცოდი, თუ აი ანგა ქართული დედის კაპიტნის მიერ გასასწრებში მიწოება. ვისი მიწოება? არა, გემის ალბათ ძიმე უნდა ეწოვოს, ან ტირე უნდა იყოს, ან რაღაცა, რომ გემის მიწოება კაპიტნისგან იჯება. ბევრი რამ უცნაურობა წავიკითხე აქა და აი ფიქრიათ, რომ აი ამ ამნისტიის კანონის აი განამბოლ ესე თქო პოლიტიკური დღესასწაულების, რადგან საზოგადოების საჭიროების სამერ დაწესდება, ან ყოველ ორ წელიწადში ერთხელ იყოს, ან ყოველ ათვეში ან ექვსთვეში, რაღაცა მექანიზმი რომ იქნა შემუშავებული პარლამენტისაგან. ჯოთეს სამნოემბერი რელიგიური დღესასწაული ერთ-ერთი დიდი დღესასწაული. კაბათოდ რატომ აი დღესასწაული რატომ აღდგომაზე არა? კი ბატონო. აი შორტაბი კაბაზე გავარდა. კონდელა. Ხო, მეორე ცოტადი ეგეთ ამბობთ, რომ ეს არის პოლიტიკური, იმიტომ რომ იგივე შარშანაც ეს მოხდა არჩევნების წინ, ნაფილი ნოემბრის შემდეგ, როდესაც რაღაცა დაახლოებით იმავე თარიღს დაემთხვა. თუმცა მიუხედავად ამისა, მე ვიმეორებ, მე მივესალმები, რომ მოხდა და იმიტომ რომ უნდა მოხდეს მართლა განთურთვა ციხეების ეს ერთი, მეორეც არის ესეთი მუხლები, რომლებიც მართლა არ უნდა რომელთან უნდა გამოყენებული უნდა იყოს ეს შეღავათ, იგივე იქნებათ შრომეწარმეობა, იგივე იქნებათ საზოგადო კანონის გამოკვეთა, რომელიც უმრავლეს ქვეყნებში არის ჭება და ჩვენს ქვეყანაში ისჭება, უმრავლეს ქვეყნებში ჯარიმები და დეპორტაცია კიდე. ამერიკაში რატო არ არის დასწრები? აი რატო გამოაქვეყნეს ამოხლებით ამერიკაცია და მიზნები ჯილი. თითოეულს რამდენი არის თქმა, რადგან ამბობენ რომ 2200 ალბათ დაახლოებით ეს დასწრებია. ხო, ასე რომ ეს მაგრამ ეხა რომ მივაბათ ეს რომელიმე კონკრეტულ დღესასწაულს ან რომელიმე კონკრეტულ თარიღს და ვთქვათ რომ აი ყოველწლიურად ამ დღესასწაულზე იქნება სამთა შეთქო მოხდეს ადამიანების ამნისტირება ეს არ იქნება სწორი იმიტომ რომ ეს ნიშნავს რომ პრაქტიკულად ადამიანს ამ თარიღამდე თვით ადრე აღება და ჩაედენს იმ დანახავს ეს თოდი რომელიც მისი აზრით მოხდება ხო კრება შეკრება ხდება და 30 და 40 წელზე ადის დანახავს აი ამ წლების გამოსაკლებათა მოფიქრებული ეს რელიგიის შესწავლებზე დამცხავა ლანდაგარი ზუბია იყოს პირველი ლიბერალური შესაძლებლობის პოლიტიკა გაცხრის შესაძლებლობის პოლიტიკა და მეორე მუშაობდეს პირობით ვადამდელი გათავისუფლება და შეწყალება უფრო ეფექტურად პირობით ვადამდელი გათავისუფლება არ ნიშნავს ადამიანის უპირობო გათავისუფლებას და შეწყალებას ეს ნიშნავს ადამიანმა რომელსაც მოიხადა ხადა თქვა 4 წლიდან 2 წელი ან შეიძლება კიდევ უფრო შევცვალოს კანონი და იყოს მოიხადა 1/4 მაგალითად 1 წელი ხო ის 18 წლის განმავლობაში კარგად იქცევა ხო თუმ უნდა იყოს ციხეში და არ აქვს რამდენიმე დანაშაული და ვიცით რომ არ არის საზოგადოების ფისაში 1 წლის მერე ამ ადამიანს მიეცეს უფლება გავიდეს ციხიდან იყოს ოჯახში იმუშაოს სამსახურში აკეთოს საზოგადოების